Care sunt spiritele stumarie, stăiește și ursul, urtul, urtul, doctorul Gheorghe Gogheșu. Nu găsesc pe Gheorghe, Madlova, ce ar tu spui? Nu găsesc al meu bit, Madlova, Mocovi, ce spui, mi-e al meu bit, Mahorobels, Madlova. Madlova. Gheorghe, mă gled, cu entar mi dăm sau barei, dau iți scop, pirul Rikshi, rațu cu Cnobili Gahta, e greț de bulia hari prezidentis Gan, rom is referendum, rom eliți ina prezidentis Mierico, Gamoțemului Gaukunda. Rom mi s-au vrut amaz de anul Gerb, pirul Rikshi ras nici n-au dat ina prezidentis Huridan, am referendum is Gamoț Hadebar, am nici nu luba conda, da, ucu e hla hali prezidentis Gan Gaukmebas, radamate bit nici nu luba și eleva condes. Kidev ertxel mogesalmebit, saintereso kitkva da mnishnelovania chveni sakhmtsiposts is mimdinare protsesebs tvalqorevadevnet, romelits egret tsodebul samkhret osetshi tskhinolis regionshi mimdinareobs. Rat shekheba, ese igi Bibilovis ganatskhats referendumis chatarebastan dakavshirebit, es mimachdia rom ertgvarad მოსახლეობის ცხინვალის რეგიონში მცხოვრე მოსახლეობისთან მიმართებაში იყო გულის მოგების ერთგვარი მცდელობა. ეს განაცხადი, როგორც ვიცით, გაკეთდა არჩევნების წინარე პერიოდში. ხოლო ახალმა პრეზიდენტმა თავისთავად უკვე რაციონალური პოლიტიკა ამჯობინა, პოლიტიკის წარმოება ამჯობინა, რითაც გარკვეული ბალანსი დაიჭირა რუსეთის ფედერაციასთან იმ მეშვეურებთან, ვინც როგორც ვიცით, წყვეტს იმ საკითხებს, რომელიც ძირეული საკითხებია ცხინვალის რეგიონში მიმდინარე პოლიტიკურ აქტივობებთან დაკავშირებით. ეს არის უფრო თქვათ ის პროცესი, რომელიც მოგვეხსენება, რომ ეს არის მართული პროცესი, რომელიც პროცესიც ასე თქვათ ყველა იმ ხასს უსვავს, რაც წინა პლანზე უნდა იყოს წამოსული ცხინვალის რეგიონში. ეგრეთ წოდებულ სამხრეთოსეთში. Ai mai zis sau bari adresi coromului, o bibliovistină s-a arce în o campanie, campanii sunt națiile, dar august când accent cu gulis mogi pe musa hleobis, dar dresul cu gagleu scridan, referendum is gaukumba, homare aris, idzule bit gădat gulin na bidji, tu n-ați schinat gaun din aerom, rusetii zgar, n-ați mire, zgar cu olis signale bine, ge rusetii are apire, sam sa kithis, ganhiloas da, schinualis și moertebas. Radkmonda, ეს იყო, ასე ვთქვათ, პასუხი იმაზე, როგორც ვიცით, როგორც გაჟღერდა კიდევაც უფრო სწორად, უფრო მართებული იქნებოდა ასე თუ ასეთ ფორმულირებას თუ მივცემთ, ესე იგი რუსეთის პრეზიდენტის პრეს სპიკერმა გააკეთა განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ მათთვის ისეთი შთაბეჭდილება დარჩა, რომ მათთვის ჯერჯერობით მიუღებელია ასეთი ქმედების განხორციელება. Რაც შეეხება აი ამ პროცესს, ასე ვთქვათ, ეს უკვე მიერთება, გაერთიანება, შეერთება ამ ტერმინოლოგიას გარკვეული ასპექტები ახასიათებს სამართ იურიდიული ფორმით, თუმცა დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით ცხადია, რომ ფაქტობრივ ანექსიას ადგილი აქვს. Ფაქტობრივი ანექსია ეკონომიკურად საკმაოდ მძიმე აწევს რუსეთის ფედერაციას. Პლუს მაგას გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ანექსიასთან ერთად, ანუ მიერთებასთან, შეერთებასთან ერთად ის შესაძლებლობები, რაც დღევანდელ დღეს ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას ათამამებს, ასე ვთქვა, და ქართული პროგრამების განხორციელება მათ ხომაქვს შესაძლებლობა სამედიცინო მომსახურება მიიღონ უფასოდ, გარკვეული, ასე ვთქვა, დათმობებზე მიდის ქართული სახელმწიფო, რათა მათთან გარკვეული კავშირი ჰქონდეს ჩვენ და ის საზოგადოებრივი ურთიერთობები მეტნაკლებად აღდგეს. ამიტომაც თუ მიერთებასთან გვექნება საქმე, ეს კარგად იცის რუსეთის ფედერაციის იმ მესვეურებმა, რომლებიც გარკვეულწილად დაინტერესებულები არიან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და მიმართებაში. Მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ამის შემდგომ უფრო მეტი აქტივობების განხორციელება იქნება საჭირო იმისათვის, რომ მოსახლეობის გული მოგებული ჰქონდეს რუსეთის ფედერაციას. ეს მნიშვნელოვანი ფაქტია. Თუ ჩვენ, ასე ვთქვა, ფაქტობრივად იმას, ასე ვთქვა, ანექსიის პრობლემა ჩვენს სახელმწიფოს აქვს, ეს არ უნდა ხდებოდეს, ასე ვთქვა,
შორი დამოკიდებულებით. Და რატომ? Ჩვენ უფრო მეტად ახლომდებარე პროცესებს უნდა მივადევნოთ თვალყური. Ეს ჯერ კიდევ 2002 წელს 97% ცხინვალის რეგიონში მოსახლეობას რუსული პასპორტი ჰქონდა. Etapobrivat, ვაწყდებით იმ პრობლემებსაც, რომ ეს ბორდერიზაციის საკითხი სულ წინ და წინ მოდის. Ჩვენ რა რეალობის წინაშე ვდგავართ? Ანექსია განხორციელებულია წლებია უკვე. Უბრალოდ ამას კანონიერი ძალა შეიძლება, უბრალოდ ეგრეთ წოდებული კანონიერი ძალა შეიძლება შეიძინოს, თუ რუსეთის ფედერაცია დათანხმდება იმ, ასე ვთქვა, იმ რეალობის გათვალისწინებით, რაცა მიიერთოს და გარკვეული ეკონომიკური აქტიურობით დაამატოს იმას, რასაც ახლა ახორციელებს. Realitatea are să interesează tivia, mă vici rom, că în am să cât chipșe, să cum te cargat ercovit, rogurt schinolis să pxazetis conflicte chipșe da. Ratom ar și ratom iho, tu tau pro gasa ke batro dau să cât chua ratom iho, u are rusetis pxridan, tu nat imponzor de sot man, am de limet lecțin mierta, irimida, să tot arapiri probleme mistu sar copila, ai ratom iho, dres u are schinolis tu sunt, sini arapiri Bine, am sacit chis ganhilas. Tu imitom huara, rod, gresi sini, schua om și arian, tu nas Ucraina, asta mi-ar trebui și da, ahalit, havist, kivili, na tarcir de budat. Madru bancit hustis. Pirul lipsi formulireba unda gawa, ca tu timisa. Vin a hurțieleps anexias. Vin unda miertos ცხინვალის რეგიონი. Საკმაოდ დიდ დანაშაულს ჩემს აზრით, რა თქმა უნდა, წარმოადგენს და არამხოლოდ ჩემს აზრით, ის აზრით საზოგადოების გარკვეული ნაწილი აქცენტსაც აკეთებს სახელწოდების სახელწოდებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს სამომავლო პრობლემაა, სამხრეთ ოსეთის მოხსენება, ვფიქრობ, რომ ქვეყნის ღალატია. Რა შეეხება კითხვას, ფაქტობრივად ისმის კითხვა, ვისთან უნდა, ასე ვთქვა, გაერთიანდეს, შეერთდეს ცხინვალის რეგიონი ჩრდილოეთ ოსეთთან თუ რუსეთის ფედერაციასთან. მესმის ეს დამოკიდებულება შესაძლებელია ორაზროვნად გავიგოთ, მაგრამ თუ რუსეთის ფედერაცია მიიერთებს ცხინვალის რეგიონს, ეს იქნება, ასე ვთქვა, ფედერაციის გაფართოება. მაგრამ თუ ჩრდილოეთ ოსეთთან, ანუ ეს გაერთიანება მოხდა ცხინვალის რეგიონისა, ეს იქნება ეს ირიდენტული მისწრაფებები, ირიდენტული სურვილები, რაც პირველ საწყისზევე შეინიშნებოდა კონფლიქტის დაწყების, ანუ გულისხმობ 90-იან წლებს, ეს ირიდენტული მისწრაფებები, ეს არ იყო მხოლოდ სეპარატიზმი. Ეს იყო ირიდენტული მისწრაფება, რითაც სამხრეთ ოსეთისა და ჩრდილოეთ ოსეთის გარკვეულ კავშირს მოასწავებდა, ან სამომავლო გეგმა იყო იმ პირებისა, რომლებმაც საწყის ეტაპზე კონფლიქტი გაახვიეს. თუ ახლა უკაცრავად, თუ ახლა ჩვენ დაუბრუნდებით კითხვის მეორე მხარეს და განსაზღვრავთ იმას, რომ მიიერთა ან ერთმა, უბრალოდ რუსეთის ფედერაცია მიიერთა, მაგრამ არა ჩრდილოეთ ოსეთთან კავშირში, ამ შემთხვევაში ცალსახად ეკონომიკური აქტივობების გაზრდა მოუწევს, რომელიც დღესდღეობით სულ სხვა მიმართულებითაა, სულ სხვა მიმართულება აქვს აღებული და ფაქტია, უკრაინასთან მიმართებაში მას გარკვეული რესურსების დახარჯვა უწევს, გარკვეული კერა და საკმაოდ დიდი რესურსების დახარჯვა უწევს. დასამატებელია ის, რომ ჩრდილოეთ ოსეთთან მიერთების შემთხვევაში ეს არის რისთვის იბრძოდა ამ დროის განმავლობაში, ისმის კითხვა, რისთვის იბრძოდა ამ დროის განმავლობაში ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის არაღიარებული დეფაქტო რეჟიმი? დამოუკიდებლობისთვის? Და დამოუკიდებლობა გადაიტანეს, ასე ვთქვათ, რაღაცა პროცესში, რომელიც მიერთებად გვევლინება და უერთდება ჩრდილოეთ ოსეთს. Ანუ მათ დამოუკიდებლობა კი არ სულათ, არამედ იმ სეპარატისტური ირიდენტური მისწრაფებების განხორციელება რეალობაში, რაც დამახინჯებული პროცესია, თუმცა რეალობა. Da, ასევე ძალიან საინტერესოა კიდევ ერთი ფაქტი მას შემდეგ, რაც ბიბილოვისგან
Când asta te schimbăm, mas conda, este inițiativa, tu ești inițiativa, ți-i naci în urmă, conda, dar e copilul, ești într-o vară, curs, cu axos. Magra, mai am și tu, așa, de sați, gajgele, ți-i naci în campanie, zdros, referendum, este inițiativa, da, ruseta în șef, teba. Amaze, abhaze, bis pascui, oro, mat, n-am dulea tundat, da, mă uchi de vulva, zic, ca ce nu s-a obrodit, realul, da, mă uchi de vulva, zic, dar, ruseta ce m-a gândit, mă șesura. Rashoba, amor, region, șoris, da, tomare, s-o, ertunda, picturi, da, mă uchi de vulva, zic, cu და შეერთება რუსეთზე და მეორეს უნდა ის დამოუკიდებლობა რომელიც არ აქვს მიღწეული და ნუ იმედია რომ ერთს მიაღწევს მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქვს ამის სურვილი. Კი ბატონო, ძალიან დიდი განსხვავებაა და ამ განსხვავებაზე აქცენტირება შეიძლება მინიმუმ იმ ხელშეკრულებებით რომელიც 2014 და 2015 წელს დაიდო აფხაზეთსა და რუსეთსა და ცხინვალის რეგიონსა და რუსეთის ფედერაციას შორის. ეს იგი 2014-2015 წლებში იყო სტრატეგიული ურთიერთობისა და მოკავშირეობის შესახებ. ამ ხელშეკრულებებს თუ გადავავლებთ თვალს, იქ არის გარკვეული სხვაობები, სადაც უფრო სწორად ხელშეკრულებათა შედგენის პროცესში თითქმის იდენტური პუნქტები იყო შეტანილი, მაგრამ შემდგომ უკვე სხვადასხვა აზრის წინადადებები ჩამოყალიბდა, ვინაიდან აფხაზებმა არ მიიღეს ზუსტად ის იმ ფორმულირებით, რა ფორმულირებაც ეგრეთ წოდებულმა სამხრეთ ოსეთის რეჟიმმა აღიარა. პლუს მაგას 2017 წელს დაიდო ახალი დამატებითი ხელშეკრულება, რომელი ხელშეკრულებითაც დღეს უკვე შეუძლიათ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მცხოვრები მოსახლეობის ახალგაზრდა პიროვნებებს, მამრობითის ხეს წარმომადგენლებს გულისხმონ, შეუძლიათ კონტრაქტის საფუძველზე იმსახურონ რუსეთის ფედერაციის ჯარში, სამხედრო შეიარაღებულ ნაწილებში და ასე შემდეგ. მაგრამ ამაზე აფხაზი არ თანხმდება. Მისი პოტენციალი თუნდაც ეკონომიკურად დღესდღეობით რომ თვალი რომ გადავავლოთ ეკონომიკურ მდგომარეობას ორივე რეგიონში, აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონშიც საკმაოდ მძიმე ეკონომიკური მდგომარეობაა. რეალურად არ არსებობს ისეთი ეფექტური საშუალებები და ყოფაცხოვრებითი საშუალებები, რითაც უზრუნველყოფილი უნდა იყოს ადამიანის სოციუმი და ყოველდღიურობა. არ არის ნორმალური საავადმყოფოები, არ არის უნივერსიტეტები, განათლების მიღების შესაძლებლობა არ აქვთ იმ დონეზე, რაც მოთხოვნაა და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა, აფხაზეთის პოტენციალი საწყის ეტაპზევეც თავისი მდებარეობიდან გამომდინარე სულ სხვა შესაძლებლობებისაა. ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში პირდაპირ, ასე ვთქვათ, მდებარეობა მიბჯენილია ერთ მხრივ საქართველოზე, მეორე მხრივ კიდევ ის, ასე ვთქვათ, ჩრდილოეთ ოსეთთან შესაძლებელია მხოლოდ დამყარდეს კომუნიკაცია, რითაც იმ ეკონომიკურ საქმიანობას განახორციელებენ ცხინვალის მოსახლეობა. ფაქტობრივად ცხინვალის მოსახლეობა ყველა ფერზე იქნება თანახმა, რაც შეიძლება მჭიდრო კავშირი ჰქონდეს მათ რუსეთთან. მაგრამ აფხაზეთის რესურსი სულ სხვაა. პირველ ეტაპზევეც, როდესაც საბჭოთა კავშირის პერიოდში აფხაზები როგორც გამორჩეული, ასე ვთქვა, მოსახლეობა, ისინი ჯარში არ მსახურობდნენ, არ მიდიოდნენ და მათი გაწვევა არ შეიძლებოდა, ეს დაშვებული ფაქტია და რეალობაა. ცალსახად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის ის დამოკიდებულება, რითაც მყარდება აფხაზეთის მდებარეობით ეკონომიკური სიძლიერე ცხინვალთან, ცხინვალის რეგიონთან მიმართებაში. ისევ ცხინვალს მინდა დაუბრუნდეთ და რამდენიმე პრეზიდენტი, ნუ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი შეიცვალა მას შემდეგ, რაც ჯერ 90-იანი წლების მერე ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა გამოაცხადა და თუნდაც მას შემდეგ, რაც 2008 წლის შემდეგ რუსეთმა ისინი დამოუკიდებლობა სახელმწიფოებად აღიარა. რა მოხდა ამ ეტაპზე, ანუ რა ცვლილება მოხდა, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რა შეიძლება იყოს იმის მიზეზი, რომ ერთი პრეზიდენტი შეიცვალა მეორე? ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ორივე იმ იდეოლოგიის გამტარებელი იქნება, რადგან ჩვენ საუბრობთ, ორივე მართული იქნება, თუმცა მაინც შეიცვალა. ანუ უბრალოდ არის ეს ცვლილება, ნუ დასანახად მოსახლეობისთვის, თუ რამე მნიშვნელობა მოხდა უკვე რუსეთში იმაზე, რომ ბიბილოს და უშ დაღარენდებოდნენ და უკვე ენდენ სხვა ახალგაგლოებს?
კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა მცირედი ხაზგასმა მინდა გავაკეთო იმ რეალობასთან და ფაქტთან, რაც უშუალოდ არჩევნებს უკავშირდება. Თუ გადავავლებთ თვალს წინარე პერიოდს, ნახავთ რომ არჩევნებში, როდესაც აი მაგალითად 2017 წელს ბიბილომა მიიღო 53%, თუ სწორად მახსოვს 56%. Მაგრამ ება და ეხლა ალან Gagloevma მიიღო 53, ხოლო ბიბილოვმა 40% დანარჩენი ალბათ გადანაწილდა. Იცით რა არის, რატო ვახსნებ ამ პროცენტულობას? Მოსახლეობის 60%-ზე მეტი პროცენტულობას არც ერთი პრეზიდენტი არ იღებს. Და რატომ? Ეს არის გარკვეული ბალანსი კანდიდატებს შორის, ძველ პრეზიდენტსა და ამ უფროსად მოქმედ პრეზიდენტსა და ახლად არჩეულ პრეზიდენტებს შორის. მათ შორის შიდა არეულობის, ასე ვთქვათ, გამოსარიცხად. Ეს არის ის დამოკიდებულება, რითაც მოსკოვი ეუბნება ცხინვალის რეგიონში მიმდინარე პროცესებს. Მე ბალანსს ვიჭერ მთლიანად რეგიონში იმისათვის, რომ თქვენ იმ რესურსის ამოსაღებად, რასაც მე ეკონომიკურად გეხმარებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მათ რეალურად დღესდღეობით არანაირი, ასე ვთქვათ, პირადი რესურსი არ გააჩნიათ, რითაც თავს გაიტანენ და გარკვეულ მოთხოვნილებს დაიკმაყოფილებენ პოლიტიკურს თუ სხვადასხვა საკითხებს გულისხმობ. აი ეს ხაზგასმა იმიტომა, რომ ეს უბრალოდ ეს ბალანსი იმიტომ ხდება, რომ მათ შეუძლიათ ძველი მოქმედი პრეზიდენტის ინტერესები დაცული იქნეს, ხოლო ახალმა გარკვეული სიახლის შემოტანის შემდეგ პოლიტიკური აქტივობების განსახორციელებლად ახალი იდეები განახორციელოს, რომლითაც არ ბააზიანებს წინარე პრეზიდენტის განხორციელებულ ქმედებას და მოღვაწეობას იმ პერიოდის საპრეზიდენტო პერიოდის განმავლობაში. Ai ხლა ეს ძალიან საინტერესო რა ახსენეთ, რადგან მეც უნდა დამესვაკითხა, რომ ძირითადად ეს ორი რეგიონი, ну განსაკუთრებით ცხინვალზე რა კი ვსაუბრობთ, დამოკიდებულია რუსეთზე ფაქტურად, ცოტა უხეშად ვთქვათ 100%-ით ეკონომიურად არის სრულად მათ ფინანსებზე დამოკიდებული, მათ შიდა ეკონომიკა ну არ აქვთ და აი გაჟღერდა კიდევ წინასაარჩევ კამპანიის დროს, უბრალოდ განსაკუთრებით მაშინ რაც დაიწყო რუსეთის და უკრაინის ომი, რომ რუსეთმა მათ უთხრა, უკვე თქვენ უნდა შეინახოთ საკუთარი თავი. აი ამ შემთხვევაში თუნდაც ორივე რეგიონი და არა მარტო ცხინვალი, მაგრამ რა უნდა გააკეთოს? Რა რესურსი აქვთ იმისთვის, რომ თუნდაც ელემენტარული რაკი აღიარებენ დამოუკიდებელ სახელმწიფო თავს, იგივე რაც ნორმალურ ყველა სახელმწიფოში არსებობს, პენსია და ელემენტარული ხარჯები, რითი უნდა გაიღონ თუ არ დაეხმარება მათ რუსეთი? Ძალიან რთულ კითხვას მისვავთ, იმიტომ რომ ამ კითხვაზე პასუხი მე თუ არა შესაძლებელია სხვა პიროვნებამ გაქცეთ, მაგრამ ძალიან რთულია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. და რატომ? რეალურად არ არსებობს რესურსი, რითაც შესაძლებელია ამ ეგრეთ წოდებულმა დამოუკიდებელმა სახელმწიფომ, თავისი შიდა სახელმწიფოებრივი რესურსით, შიდა ქვეყნის რესურსით თუნდაც ერთი კვირა, ერთი თვე გაძლოს. ამისი რაღაცა არ მჯერა და ვერ დავიჯერებ. საერთაშორისო არეალზე არც ერთ რეგიონს არ აქვს კომუნიკაცია, არ აღიარებს არც ერთ სახელმწიფო, საერთაშორისო ორგანიზაცია თუ სტრატეგიული, ჩვენი სტრატეგიული თუ არასტრატეგიული სახელმწიფო, არავინ არ აღიარებს ამ რეგიონების დამოუკიდებლობას, თუ არ აღნიშნავთ იმ 2-3 სახელმწიფოს, რომლებიც კარგად მოგხსენება რაზე დაყრდნობით აკეთებენ ამ განაცხადს ნაურუს და ზოგი ასეთ ცირე ჯუჯა თუ როგორ შეიძლება მოიხსენოთ ასეთ პატარა ქვეყნებს გულისხმობ. ისინი ცალსახად მიბმულები არიან რუსეთის ფედერაციაზე, რუსულ თანხაზე და რეფერენდუმსაც რომ შევეხოთ, რეფერენდუმის გაგლოვება აღნიშნა, რომ თუ რეფერენდუმს ჩავატარებ, მე მჭირდება ფული, ის სახსრები, რომელიც უნდა დაიხარჯოს რეფერენდუმისათვის.
და სადმი რომელს რომ და ამბობს რომ ეს სესხსავი ხებ ბანკიდან რომელ ბანკში მიდის რომ რომელიც შიდა ეროვნულ ბაზარზე დომინირებს და მოქმედებს მიდის იმ რუსულ სახსრებთან და ფინანსებთან რომლითაც შესაძლოა ნუ ახლა უკვე გაუქმებულია მაგრამ ცდილობდა რომ ცდილობდა წინამდებარე პრეზიდენტი რომ ჩაეტარებინა რეფერენდუმი მესმის ორთული კითხვა დავსვი, მაგრამ ეს კითხვა დავსვი, იმიტომ რომ აი უკვე სხვა კითხვაზე შეიძლება გადავიდეთ, რომელიც რაც უკვე მეასე დღეა უკრაინის და რუსეთის შორის დაპირისპირება უკვე ხშირად ისმის ეს კითხვა. იმ ფონზე, როდესაც რუსეთს საკუთარი უკვე ეკონომიკური კრიზისი შეიძლება დაეწყო კი და დაეწყო უკვე და მეტად შეიძლება გაძლიერდეს იმ სანქციების ფონზე, რაც მსოფლიოსგან აქვს და ის რაც წეგან ვახსენეთ, რომ მან უკვე მისცა გარკვეული სიგნალი ორივე რეგიონს, რომ საკუთარი თავით თონა შეინახონ. აი ამ შემთხვევაში ჩვენ რა როლი შეიძლება ვითამაშოთ და შესაძლებელია თუ არა რომ გარკვეული შეთავაზებები ქონდეს ჩვენ, არ გულისხმობ რა თქმა უნდა სამხედრო დაპირისპირებას არც ერთ რეგიონთან, მაგრამ რა შეთავაზებები შეიძლება ქონდეს, რომ სამომავლოდ ეს ორი რეგიონი ისევ დაბრუნდეს ჩვენს იურისდიქციაში? პირველ რიგში განსასაზღვრია რა ურთიერთობის სახე გვჭირდება ქართულ რეალობას, ქართულ სახელმწიფოებრიობას დაკარგულ რეგიონთან, ცხინვალის რეგიონთან და აფხაზეთის აფხაზებთან. ჩვენ ასე ამ ქმედებით თუ რაიმე სადამხმარებლო ქმედებას განვახორციელებთ, შესაძლებელია გამომწვევი იყოს იმ სხვა აქტივობებისა, რაც დამაზიანებელი შესაძლებელია აღმოჩნდეს ქართველებისთვის და ქართული სახელმწიფოსთვის. ვინაიდან როგორც კი უკრაინაში რუსეთმა დაიწყო ასე ვთქვათ შეიარაღებული კონფლიქტი და პირველი დარტყმა განახორციელა, რამოდენიმე ხნის შემდეგ ბიბილონმა მობილიზება გამოაცხადა და ასე ვთქვათ გარკვეული აქცენტები გამოუშვა საქართველოსკენ იმისათვის, რომ მათ რაიმე ინტერესი და თავისი ასე ვთქვათ პოლიტიკა ქართულ მხარეს არ გაეტარებინა. ეს იმას ნიშნავდა, რომ ეს ბიბილოვი ამ ასე ცალსახად, ასე ხისტად დამოუკიდებლად ვერ იმოქმედებდა, გარკვეული ზეწოლა განხორციელდა სწორედ იმ ჩანაფიქრით, რომ ქართულ პოლიტიკაში, ქართულ საქართველოს მთავრობას ინტერესი და საკუთარი ინტერესი გარკვეულ რეალობაში არ განეხორციელებინა. რაც შეეხება ჩვენს ასე ვთქვათ იმ პროცესებს, რაც ჩვენ გვჭირდება და არაერთი სტრატეგიული პარტნიორი სწორედ ამ კუთხით გვეხმარება, გარკვეული სახელმწიფოებრივი ინსტიტუციების დახვეწა განვითარების კუთხით, ჩვენ გვჭირდება განსაზღვროთ რა არის ჩვენთვის მომგებიანი ტერიტორიული მთლიანობა, იურისდიქცია, რომლებიც სახელმწიფოს მთლიან ტერიტორიაზე უნდა ხორციელდებოდეს და ვითარდებოდეს. მაგრამ ორივე მოვლენას თუ ასპექტს, რაც შეიძლება უწოდოთ ამ პროცესებს, ვერ მოგვცემს ვერანაირი შემხებლობა დაკარგულ ტერიტორიებთან, იმიტომ რომ ამით კიდევ გავაღიზიანებთ ჩვენ გარკვეულ დათმობაზე უნდა წავიდეთ გარკვეული პერიოდით, როგორიცაა მაგალითად ჩინეთი ჰონკონგის ურთიერთობა, რაც გარკვეულ პერიოდზეა გაჭიმული, 50 წელის განმავლობაში მიმდინარეობს მათ შორის ასე ვთქვათ დათმობითი პოლიტიკა და აი ამ ფონზე ჩინეთმა ჰონკონგი დაიბრუნა. რამდენად შესაძლებელია ამისი განხორციელება იმ რეალობით, რა რეალობაშიც დღევანდელობაში ვიმყოფებით, ცოტა რთულია, მაგრამ გარკვეული დათმობები გარდა იმ პროგრამებისა, რა პროგრამებსაც ქართული საქართველოს მთავრობა ახორციელებს, დამატებით არის ის ძირეულ საკითხებზე ხაზგასმა საჭირო, რითაც შევძლებთ კომუნიკაციას აფხაზებთან და ოსებთან, ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ ოსებთან. აუცილებელია ხაზგასმა დათმობაზე, რითაც
კომპლექსურად განვიხილოთ ყველა იმ საკითხს, რაც ჩვენთვისაც და მათთვისაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩვენს ურთიერთობაში. Da, bolo kitkva aminda da, ustva es kitkva, nu, khshiat sokhobet ts sam temazebs saubrot, magram gansakutrebt ait tkveni bolo pasukhidan gaumdinerets gamichnda datmobazze saubrot, rom garkulzret chvens tsavdet garkul datmobazze da tsdakhnesib saubrobdit terminis mokhsenebaze, samkhertoseti zogi samachablot moikhsenieps, zogi samkhertosetats moikhsenieps. Im shemtkhovashi, nu im karg motsemulobashi tu mokhta am teritoriul este sacratul jurisdicției. Da, bruneba. Ră formit, șeizleba da brundes. Unde i-o ses? Îmi autonomis formit. Răt i-o nu. Otmuzați între bis conflict am de. Tu unde da brundes? Rogort să schida cartlis. Magalta terti. Ciorul de calacă. Rogort zaris. Magalta goris raion. Ian caspis raion. Da, i-o ses chinualis raion. Mazot. Martiva, ce aseti sahelc odeba, mupikrebulica, da, am sahelc odeba zi araerti, am ucenili mitstir, mușeke mușaob, da, ce mi geografiul im debareob, din agamum dinare, schinualis regionim debareob, cerdiloe, cartlis cerdiloetit. Cerdiloet cartli. E, saris. Sacama o desete adaptire bulida, sa zogadoi bizgarko, nacele, am sahelc odebas, sahelc odebit, moi xenips, tschinvalis regions. Ritat gada parulia, is sahelc odeba romelic, șemog de bulia, sapșta ca ușiris periodicida, mașem de gda, mașem de sultrealeps. Samhet oseti. Ratma unda rezoluții, mimhebi, sahemci poebi, saeta șorisore organizațiebi, romlepic, cacevrie nebulebiarie, sahemci poebi, carpauli, asetka, damuki nebuleba, uchteba, trom, tu arsebob, se greco debuli, tu arsebob, samhretoseti, tu arsebob, cdiloetoseti, zegi, am teritorie, zem, schore, musahleobas, sahemci poebi, din gamum dinari, ma tam, garpauli, kaușie. Pirueli rikshi, picro, brom, saracarul de samțu haroikos, trevan de loba și ucoe, saeta șori s-o organizație bismier, mirebuni, rezoluție bi, ucoe, ucoe, trinuaris regiuni, mohsenie bulia, robot samhet oseti, holotam holot, holot, zakartura și gamoi haineba, egret s-o debuli samhet oseti. Ez, drota gamoma, drota gamoloba și, dam hupelia, imurtier tobisatuis romi. Da, brune basat, ce picropt, da, stilul. Plus magas, auzile blat, saceruau, picropt, im, asept cu ada, ce ni urtiertoba, ara, bralde, ara sinia bașidze, șehvedra, genevis, mola, ara kebebi, es șehvedra, biarunda, ihos, urtiert, bralde, bata, gatsulis, procesi. Aramed, umnișnele oanesia, sazoga doi brevi, urtiertobebi, actkes. Rasat să nu sahalho diplomatia suțodet. Sahalho diplomatia este salke, salke, ganhe nebula darunda ganui hirot. Sahalho diplomatia și unda gawa etienot. Economicuri urtietelubi, socialuri urtietelubi, politica, politicuri șehedule bata gatsuis procesebi. Rats, rats, gahopil. Da, copil, megobreb, sertmanet, da, chloe, psisev, da, isev, da, șiari, geps, ritac, cuen, gardba uțilat, jurisdicțias, ahuadgent, teritoriul, tlianobis, perspectiva, bekneba. Auțilebeli, araris, es, tanamedrove, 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 realoba, muitho, simas roma, șuidobianic zid, cuen, șevzlot. Im aspecte de hazgazma, ritac, cartuli, sahemci poebrioba, da, ibruneps, teritoriul, trianobas, da, da, nahorcieleps, srul, jurisdicțias, orve, da, cargul teritoriei. Argi, didi madroba, Gheorghe, sakmot sa intereso sa obrustuis, kisruet zarmateba, da, da, gemșto vedeți. Tkoința se vede, gaihan, cargab, zandebut. Madroba. Când se mișcă pirul natalist, stumarii, o să-i tașeau, o să-i urtie, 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 o să-i urt